აი მსგავსი შემთხვევა ხო უეჭველი ქონია. საკუთარი თავის რა ჯანდობა ხდება სულ შენ? რამდენჯერ გითხარი, ახალ ვიდეოს სროვდე, ბოლომდე უყურე მეთქი. ან თუნდაც ასეთი. ასეთი ხო უეჭველი ქონია და ქონია. მაშინ Honor X9 შენთვის კი არა, ძალიან შენთვისაა, რადგან 8300 მილიამპერის ხარჯზე ელემენტი სამ დღემდე ძლებს და მეტიც. გაჯეტი 3 მეტრამდე ვარდნას უძლებს არასწორ ზედაპირზეც კი. Gorilla Glass Victus 2-ის ეკრანი კი მშვენივრად არიდებს თავს ნაკაწრებს. დავუმატოთ კაშკაშა 120 ჰერციანი დისპლეი, 108 მეგაპიქსელიანი კამერა და რაც მთავარია ფასი. 899 ლარი. რაც შუაზე რომ გაღო 459 ლარი და 50 თეთრია, რის ნახევარიც კი 224 ლარია და 75 თეთრი. ხოლო შენ თუ გინდა რომ Honor X9-ის მფლობელი გახდე, მაშინ იყიდე. ან ვინმეს თხოვე რომ გიყიდონ. ეგეც შესაძლებელი არის. ეგეც ერთ-ერთი ვარიანტია პრინციპში.